მესამე რაც აブラამში საკუთველი იყო და მესამე რაც აブラამის განსაკუთრებულობას წარმოადგენს, ახლა მე ამას ვიტყვი, მაგრამ ამ თემას არ გავავრცელებ, როცა მივალთი ვიტყვით ამას, ეს გახლავთ აブラამის დამოკიდებულება სიკვდილისადმი. აブラამი სხვანაირად უყურებს სიკვდილს, სხვანაირად უყურებს ის იმას, კი ანიშნავს, რომ არ ჯერა სიკვდილის ან და რაღაც ამ დაგვარი სიკვდილი რო რეალობაა, ამას აブラამთან ერთად მთელი წარმართული სამყაროც იზიარებს, მაგრამ აブラამის სიკვდილში ხედავს რაღაცა უფრო მეც, ვიდრე ეს არის სამკუთხედიდან წასვლა. და ჩვენ ორ მაგალითს მოვიყვანთ, მე უფრო სწორედ წასვლა პირველი ნიშით ორ მაგალითს მოვიყვანთ და ვივარაუდეთ, რომ აブラამა ყველა შვილი გაზარდა სიკვდილთან ურთიერთობით. ყველა შვილს ასწავლა. თუ გინდა იყო ღმერთთან, შენ უნდა სიკვდილს შეხედო თვალებში. სიკვდილის მიღ გარდა ღმერთს, სიკვდილთან ურთიერთობის მიღ ღმერთს ვერ გააჩნია. სიკვდილით უნდა შეხედო ღმერთს, და ამ სიკვდილზე გადაბიჭებით შეგიძლია გაიცნო რა არის ღმერთი. უამისოდ შენ ღმერთთან ურთიერთობა, ამ ღმერთთან ურთიერთობა ვერ გეკრება. ჩვენ ამ დეტალებს შევეხებით აუცილებლად, როგორც უნდა მოგვიანებით.